72%-ს სრულად დააკმაყოფილებს. გიგი უგულავამ და საქართველოში სტუმრად მყოფმა ბუდაპეშტის მერმა მიხაი ზიჩის ხსოვნას პატივი მიაგეს. ორმა მერმა უნგრელი მხატვრის ძეგლი გვირგვინით შეამკო. მიხაი ზიჩის ძეგლი, რომელიც თბილისში 1988 წელს სამხატვრო აკადემიის წინ მდებარე სკვერში დაიდგა, სკვერის რეაბილიტაციის გამო 2011 წელს ალექსანდრეს ბაღში გადაიტანეს. დღეს ჩვენ ერთად მოგვეცა შესაძლებლობა, რომ ალექსანდროვის ბაღში გაგვეხსნა მიხეილ ზიჩის მონუმენტი. ვფიქრობთ, რომ ქალაქებს შორის კულტურულ ურთიერთობას ეს ძალიან წაადგება. თან ვიცით ასევე ინფორმაცია იმის შესახებ, რომ სულ რაღაც რამოდენიმე თვეში ბუდაპეშტშიც გაიხსნება შოთა რუსთაველის ძეგლი და ვფიქრობთ, რომ თბილისსა და ბუდაპეშტს შორის ის ტრადიციული ურთიერთობა უნგრელთა და ქართულ ხალხს შორის, რომელიც არსებობდა, დღითი დღე უფრო ღრმავდება. De a két város közel. ის ერთ-ერთი დიდი და გამოჩენილი მხატვარია. მე მემატება, რომ დღეს მისი მონუმენტი ყვავილებით შევამკეთ. ის, რომ მიხაილ ზიჩს და მის შემოქმედებას თქვენს ქვეყანაში ძეგლი უდგას, ჩვენ ქვეყნებს შორის ურთიერთობასა და მეგობრობას ამეთვალებს. Szobrra.